პირველ რიგში ჩვენი მხრივ და ჩვენი კუთხით ეს არის ინფორმაცია საქართველოს ღვინოზე, იმაზე რომ საქართველო არის ღვინის სამშობლო და იმაზე რომ საქართველოს აქვს განსაკუთრებული ღვინო, აქვს გარკვეული კონკურენტული უპირატესობები სხვა მეღვინეობის ქვეყნებთან შედარებით, როგორც არის ის ტრადიციული მეთოდი, რომელიც შენარჩუნებულია ჩვენთან, აგერ უკვე 1000 წლეულებია, ასევე რა თქმა უნდა ის უნიკალური ვაზის ჯიშები, ჩვენ თითქმის 100% ჩვენ ღვინოს ჩვენივე უნიკალური ვაზის ჯიშებიდან გამომზადებთ, ქართული ვაზის ჯიშებისგან, რომლებიც ნაკლებად არის ჯერჯერობით გავრცელებული, თუმცა უკვე არის ის პრეცედენტები, როდესაც საფერავი, სწორედ იმიტომ რომ ძალიან კარგი ჯიშია, შენდება ვთქვათ ავსტრალიაში, კალიფორნიაში და ასე შემდეგ. პლუს რა თქმა უნდა უნიკალური ტერუარები, ანუ უნიკალური ბუნებისა და იქ ადგილზე ღვინის დამზადების მეთოდების შერწყმა, რაც გულისხმობს სწორედ აი ამ ფრანგული ტერმინს ტერუარს, რომელიც საქართველოს ბუნებრივი შესაძლებლობებიდან გამომდინარე ძალიან მრავალფეროვანია და შესაბამისად ჩვენ გვაქვს საშუალება ყველა მომხმარებელს, ყველა მომხმარებელზე მორგებული ღვინო შევთავაზოთ, დაწყებული თქვათ მსუბუქი ძალიან არომატული ადვილად მომხმარებადი ღვინოებიდან, დამთავრებული უკვე იმ ხალხისთვის, ვინც რაღაც განსაკუთრებულს და განსხვავებულს ეძებს ღვინოში, რომელიც გამოხატავს მთლიანად იმ თქვათ შესაძლებლობებს, რაც ის მიწიდან, ადგილიდან იღებს და მთლიანად წარმოაჩენს აი ამ განსხვავებულობას და განსაკუთრებულობას მეთოდეიდან მათ შორის გამომდინარე. პლუს რა თქმა უნდა ჩვენი კოლეგების ინფორმაცია, ჩვენი კოლეგები ამ შემთხვევაში დაცული ტერიტორიების სააგენტო, რომელიც ასევე ხას უსვამს ქართული ბუნების უნიკალურობას და იმ ჩვენი დაცული ტერიტორიების, ასე ვთქვათ, განსხვავებულობას და მათ სილამაზეს. ეს ფლაიერები არის ნებისმიერი მოქალაქისთვის, ვინც შემოვა საქართველოში უცხო ქვეყნის მოქალაქეს გულისხმობ. მე მაინტერესებს თავად საქართველო რომელი ქვეყნის მოქალაქეებზე აკეთებს აქცენტს. 12 ქვეყანაში კონტაქტ წარმოდგენილი ამ მიმდინარე წლის 6 თვეში ქართული ღვინო. რომელი ქვეყნებია ეს და თუ არის რაიმე სიახლე იმ მიმართულებით, რომ ვთქვათ დაემატა იმ ქვეყნების ჩამონათვალი, სადაც გინდათ რომ ქართული ღვინო კიდევ უფრო პოპულარული გახდეს? რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ერთ მხრივ და ისევ და ისევ მოვიყვან საფრანგეთის მაგალითს, რომელიც შეჯერობით რჩება მეღვინეობის სფეროში ერთ-ერთ ლიდერ და სამაგალითო ქვეყანად. იქ წარმოებული ღვინის ნახევარი ექსპორტზე გადის დაახლოებით და ნახევარი შიდა მოხმარება, ანუ ტურიზმი მათ შორის თამაშობს ძალიან დიდ როლს. ამიტომაც არის რომ ჩვენი მარკეტინგული კამპანია არის გათვლილი როგორც შიგნით, მათ შორის რა თქმა უნდა ეს რაც თქვენ ახსენეთ და ტურისტების ჩართულობა ამ ყველაფერში, პლუს გარეთ რაც გულისხმობს ბარსრების დივერსიფიცირებას და მუშაობას იმ ქვეყნებზე, არატრადიციულ მოდით ქვეყნებზე, სადაც ჯერ კიდევ არც ისე, თუმცა ფიქრობ რომ უკვე საკმაოდ მივახციეთ და საკმაოდ ცნობადი გახდა ქართული ღვინო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ტრადიციულ ბაზრებთან შედარებით შედარებით ნაკლებია, ვთქვათ, ცნობადობა ყოველდღიურ, ასე ვთქვათ, მომხარებელში. და რომელია ეს ქვეყნები მაგალითად? ეს ქვეყნები არის, რა თქმა უნდა, ძირითადად დასავლეთის ქვეყნები, მათ შორის ევროკავშირი. მიზანმიმართულად მუშაობთ გერმანიაზე, პოლონეთზე, ბალტიისპირეთის ქვეყნებზე. გვაქვს საკმაოდ წარმატებული ღონისძიებები ბენელუქსის ქვეყნებში, ვთქვათ, ჰოლანდია, ბელგია, ასევე გარკვეული ღონისძიებები წელს ჩავატარეთ სკანდინავიის ქვეყნებში, მათ შორის თქვა დანია, ნორვეგია, შვედეთი და ასევე შორეული აღმოსავლეთის ქვეყნები, როგორიც არის იაპონია, სამხრეთ კორეა, ჩინეთი. ყველა ამ ბაზარზე მუშაობთ იმისთვის, რომ კიდევ უფრო ცნობადი გახდეს ქართული ღვინო და ხელი შეუწყოთ ამეთი ქართული ღვინის ბაზრების დივერსიფიცირებას. ღვინის ეროვნული სააგენტო მრავალი წელია მსგავს სიტიპის გამოფენებში იღებს მონაწილეობა. რამდენად დაისახება ესეთი თანამშრომლობა ექსპორტის მონაცემებზე? რა თქმა უნდა, წინა წლების გულისხმობ ამ წლის ალბათ უკვე მომავალ წელს შეიძლება საუბარი. კი, რა თქმა უნდა პირდაპირ აისახება გულისხმობ ექსპორტის მაჩვენებლის ზრდას.
მათ შორის იმ ბაზრებზე, სადაც ჩვენ მუშაობთ მიზანმიმართულად, იყო გარკვეული გამოწვევები პანდემიის და პოსტპანდემიის პერიოდში, რაც ვფიქრობ, რომ ბუნებრივია და სრულიად ობიექტური მიზეზებით არის გამოწვეული. დავუბრუნდით პანდემიამდელ მაჩვენებელს ქართული ღონისძიება. ბევრ შემთხვევაში გავასწარით კიდევაც. ერთადერთი, მოდი პოზიტივით დავიწყებ, ჩვენ პირველი ნახევარი წელი რომ შევადაროთ, წლევანდელი წლის და შევაფასოთ და შევადაროთ თქვა წინა წლებს, თუნდაც 2023-თან შედარებით ძალიან საგრძნობის დაგვაქვს ისეთ ბაზრებზე, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები, გერმანია, დიდი ბრიტანეთი, პოლონეთი, თუნდაც ერთადერთი ქვეყანა, რომელიც ჯერ კიდევ შედარებით ნელა ვითარდება და პირიქით ამ შემთხვევაში ექსპორტის კლება შეიმჩნევა, ეს არის ჩინეთი. სადაც პანდემიის გამოძახილი კიდევ უფრო დიდხანს გაგრძელდა, მოგეხსენებათ, რომ ჩინეთი ჩაკეტილი იყო, თქვა ჩვენთან და დასავლეთთან შედარებით, კიდევ ერთი წელი და იქ კიდევ უფრო დიდხანს მოქმედებდა ეს შეზღუდვები პანდემიასთან დაკავშირებით, ამიტომ გარკვეული ობიექტური მიზეზები ამასაც აქვს და საქმე იმაშია, რომ ჩინეთში პანდემიის შემდეგ ზოგადად ღვინის მოხმარება მცირდება. მე შემიძლია გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ 2023-ში საქართველოს ექსპორტი შემცირდა, ბაზრის წილი გაიზარდა. ანუ ეს ნიშნავს, რომ სხვა ქვეყნებს კიდევ უფრო საგრძნობლად შეუმცირდათ ექსპორტი, ასე რომ აქაც ვფიქრობ, რომ ეს შემცირებაც თუ ნახავთ უკვე წლევანდელ მონაცემებს მცირდება და უკვე იმედი გვაქვს, რომ წლის მეორე ნახევარში თუ არა უკვე მომავალი წლიდან პოზიტიურად და დადებითად გადავა, ასე ვთქვათ, ექსპორტის მაჩვენებლები ჩინეთის შემთხვევაში. და ბოლოს მინდა რთველსაც გკითხოთ, რთველი სუბსიდირება მიმდინარე წელსაც განხორციელდება, უფრო დეტალურად რომ გაგვაცნოთ სუბსიდირების პირობები. რა თქმა უნდა, ეს იყო მთავრობის გადაწყვეტილება, რაც აისახა შესაბამის განკარგულებაში, მთავრობის განკარგულებაში. მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე არის მიღებული დაბალანსებული გადაწყვეტილება, რაც გულისხმობს ერთის მხრივ იმას, რომ ჩვენ შარშან მოახერხეთ და თითქმის ორჯერ შევამცირეთ სუბსიდიის წილი, ასე ვთქვათ, სუბსიდიის რაოდენობა რთველის 1 კილოგრამ ყურძენზე გადათვლით. ეს მაჩვენებელი 20 თეთრი შენარჩუნებული იქნა წელს, იქიდან გამომდინარე, რომ კი ერთია ექსპორტის და, მაგრამ წელს ძალიან უხ მოსავალს ველოდებით, რაც რა თქმა უნდა კარგია. და არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ ზოგადად ამ სოციალური პროგრამების და მათ შორის სუბსიდირების მთავარი მიზანი არის, რომ მოსახლეობის მიერ მოყვანილი მოსავალი დაბინავდეს და არ გახდეს, ასე ვთქვათ, პრობლემატური შემდეგში ეს მოსავლის დაბინავება. ამიტომ ერთის მხრივ სუბსიდია შენარჩუნდა იმ ნიშნულზე, რაც იყო შარშან, და მეორის მხრივ ეს გამოიცდება კიდევ აი ჭარბი მოსავლის პირობებში, რაც თქვა შარშან არ იყო, იმიტომ რომ შარშან ბუნებრივი პირობების გამო უხვი ნალექის ეთყვა და ასე შემდეგ საკმაოდ წირი მოსავალი იყო 2017-ის მერე ერთ-ერთი ყველაზე მცირე მოსავალი, ერთ-ერთი კი არა, ყველაზე მცირე მოსავალი იყო 2023-ში. ამიტომ უკვე ის ფორმულა, ის პირობები, რაც ჩარშან იქნა მიღებული და რაც გულისხმობს სუბსიდიის შემცირებას წინა წელთან შედარებით, იქნება წელს გამოცდილი უკვე აი ამ უხვი მოსავლის პირობებში. და ვფიქრობ, რომ თუ და ვიმოდებ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ასევე რაც გვაქვს მიზნად, რომ მაქსიმალურად ჩართული იყოს კერძო სექტორი და ყურძენი დაბინავდეს მაქსიმალურად კერძო ქარხნებში და ნაკლებად მოხდეს, თქვათ, მოსავლის მართვის კომპანიის, ანუ სახელმწიფო კომპანიის ჩარევა ამ ყველაფერში. ფიქრობ, რომ ეს ყველაფერი თუ გაამართლებს, კიდევ გადაიდგმება უკვე მომავალ წელს და მომავალ წლებში შემდგომი ნაბიჯები ამ სუბსიდირებიდან სრულად გამოსვლის.